მოგესალმებით ყველას. უკვე მეორე გასვლა სტავრიდაზე, იმყოფებით ჩავზღვაზე. დღეს გვექნება მეტად საინტერესო თევზაობა. თევზაობთ სილიკონებით და აქ თავარი გემანდელი ჯოხის პირველი გასვლა. ეს არის ფეივორიტის nano bluebird. ტესტით 0.2-დან 1 გრამ ნახევრამდე. სიგრძე 1.85 მ, წონა 51 გრამი. ჯოხი არის მოდერეითი წყობის, ანუ საშუალო წყობის. მე გამოვიყენებ ესეთ თავს, ეგრეთ წოდებულს 1 გრამიანს. ტესტი გვაქვს გრამ ნახევრამდე. პირველი შეგრძნება ჯერ ამითი თევზი არ დამჯერია და აი მაინტერესებს. ეს ჯოხი არის ესეთ ცალიხელით გასაქნევი, ტარი აქვს ესეთ ძალიან სპეციფიკური ნანოსთვის და ვატარეთ მისი წვერი, ჯოხის წვერი თუ ხედავთ კარგად, არის გათვლილი აი ესეთ სახით წამოვიყვანოთ სატყუვარი. თავარია თევზი იყოს, რომ ნახოთ ჩვენ მის მუშაობა. არის ბიჭო, ეს რა არის? აუ, რა შეგრძნება ქონდა, აუ, ამითი რა გართობა იქნება ახლა აქ. დავიჭირეთ ბიუშერის სტავრიდა. აუ, ესე როგორ გადმოვწე, რაღაც დენი დაეჯახა ჯოხს. ბიჭო. აუ, ეს იყო აი მაქს, რა თქმა უნდა, დიტესტიანებითაც დავიჭერთ, მაგრამ ეგ იყო აი ძალიან მაგარ სიამოვნება. ესე ცალიხელით არ ვაგდებ ხოლმე, ცოტა დასამოღამებელი მაქვს. აუ, რა სიამოვნება გონდა. აბა, გავიმეოროთ. თავარია თევზი მოვიდეს. კოჭა რა თქმა უნდა, ხამე დიდი კოჭა არ მქონდა. ესე სპეციალურად საამისო კოჭა, რა თქმა უნდა, კარგ კოჭას დავაყენებ მერე. ეს კოჭა ამისთვის დიდია. ეს shimano vanford რა თქმა უნდა სუბუქია, მაგრამ დიდია. ბიჭო, რა სუშობა ჯოხს. არის აი ეგ არის ხარ ძალიან ისეთი სტანდარტული ზომის პატარა სტავრიდა. და რა მაგარი ამოსაყვანია. ეხება სილიკონებს. ჩვეულებრივ აი ეს სამი მოდელი მაქვს. რელაქსია 1 ინჩიანები და 1 ცუნიკი მაქვს 2 ინჩიანი. ეხლა მინდა დავაყენო ვარდისფერი. სილიკონი ძალიან დიდ ხანს დგას ნემსკავზე, ფაქტიურად წინა თევზაობაზე 1 წელი დავიჭირე მგონი ყველა. ეხლა დავაყენებ ვარდისფერს, წონა გვაქვს 1 გრამი. არის ბიჭო. აუ, რა კაი ზომის სტავრიდა. აუ, როგორ ასწორებს. ეგ დავიჭირეთ. ვარდისფერი რელაქსია, აი. გავაგრძელოთ. ცოტა გააქტიურდეს და კარგად მინდა რომ გავტესტო ჯოხი. აუ, რა მაგარი სროლა აქვს. ცალიხელი. ესე გვატარებ ზევითა მიმართულებით როგორც დავიწყე. წამოხტომას უკეთებ. პაუზასაც უკეთებ. არის. ბიჭო, ეს ვარდისფერზე ვაფშე გაგიჟდა. აი. ძალიან მაგარ. არის. მე დამავიწყდა მე თქვა. შეიძლება ბევრი ინტერესი გაჩნდეს ახლა და როგორ იქნება? შეიძლება ბევრი ინტერესი გაჩნდეს. ანუ ეს ფეივორიტის nano bluebird ჯერობით, ანუ მე მაქვს ესე ვთქვათ, როგორც წარმომადგენელი ფირმა ფეივორიტის, საქართველოში არის მხოლოდ 1 ეგზემპლიარი ჯერ, გასაყიდად არ არის. ანუ ეს ჯოხი ჯერ გაყიდვაში ზოგადად არ არის ჩაშვებული და დაახლოებით როგორც მითხრა კომპანიამ წლის ბოლოსთვის უნდა შემოვიდეს გაყიდვაში.
და საკმაოდ ისეთი ბიუჯეტური, როგორც ბლუბერდი, მაგ ფასის კატეგორიაში უნდა იყოს. ფასიც ჯერ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ აი როგორც ბლუბერდი მსგავსი კატეგორია იქნება ამ მოდელსაც ფასით. აი დარტყმა მქონდა, აი თევზი იჯდა მგონი, ისე ძლიერი არის. ბიჭო, აუ რა კარგია. ბიჭო, რა კარგი სტავრიდა. ახერა მაგარი სოფის სტავრიდა. აი. აუ რას ასწორებს ბიჭო, აი ძალიან დიდი სიამოვნება. ავიდა. ბარემ უფრო დეტალურად გეტყვით, ანუ ჯოხი, როგორც გითხარით, არის 51 გრამი და აი მისთვის ყველა ზომის კოჭა, ანუ მასზე არ წავა. ეს კოჭა ახლა რაც მე მიდგას shimano vanford-ი 300 მოდელი არა. ამას უნდა მაქსიმუმ 2000-იანი ზომის ან 1000-იანი ზომის კოჭა. ძალიან მსუბუქი. ჯოხია, როგორც თქვი, 51 გრამი. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდება ძალიან მსუბუქი კოჭა. იდეალური წონა მისთვის იქნება 150 გრამიანი კოჭა. რომ არ დაგვერღვეს ბალანსი. ეხლა მე ვთევზაობ 180 გრამიანი კოჭით. და ეს გადმოცემა, თევზის დაჭერა კიდევ უფრო ბევრად მაგარი იქნება, რომ მედგეს 150 გრამიანი კოჭა. ნუ ეხლა ბევრი დამწყებისთვის შეიძლება ეს გრამები ესე უცნაური იყოს, მაგრამ დამერწმუნეთ, რასაც ვამბობ ესია. ოპა. არის. ბიჭო, იმენა შემიყვარდა უკვე ჯოხი. აი. მოდი ბიჭო, მოდი აქ. აი. nano. ოპა. ბიჭო, რა წინააღმდეგო გასაყენებს. რაშ, ბიჭო, ნახე. რაღაც კაი ზომა. ბიჭო, ეს რა? აუ, კარასი რა მხელა. ბიჭო. ახე ჯოხი დაანგრი. ახე თან როგორი ზომის, ნახე აქ კარას რა უნდა მენ ამ ადგილას. სელექტი სილიკონზე. აუ, ჯოხი, აი გაიტესტა ბოლომდე ჯოხი. ასაც ქვია ჯოხი გაიტესტა. აუ რა კარგია. მოდი ამოიყვანოთ, აუ რა კარგი სომის გარასია ბიჭო. ნელა. აი. შეიძლება არსებობდეს რაიმე სტანდარტული გატარება, ნუ გაატარეთ, დაუჭად ორჯერ ამოვარტყი, ერთხელ დაატრიალე. გასაგებია, სტანდარტულად შეგიძლია ცადოთ, მაგრამ აუცილებელია თქვენ თვითონ შექმნათ რაღაც გატარების სტილი. არ არის ისეთი აუცილებლობა, რომ ვიღაცა იქ იაპონელმა ან ვიღაცამ გადაცემაში სადაც თქვა, რომ ესე ჯობია თქვენ თვითონ. ეხლა მე ძალიან მრავალფეროვნად ვატარებ, სულ სხვადასხვა სტილზე. არის მომენტი, როცა ეს კლასიკური გატარება არ მუშაობს, არის და მუშაობს უბრალოდ თქვენს მიერ რაღაცა მოფიქრებული გატარება, ესეთ აუ რა კარგი ზომა. ანუ ყოველთვის მოცადეთ. ეს იქნება რაღაც ორჯერ ახტუნება, თავშად ერთი დატრიალება, ორი დატრიალება თუ ასე შემდეგ. თქვენ თვითონ შექმნით რაღაც გატარების სტილი. ეხლა მე ვატარებ აი ესე და ფოტოჟურს მუშაობს. ესე იგი ჩაიძირა სიმძიმე. სუბუქი ორი გამოტარება, დაბირთვა. სუბუქი ორი გამოტარება, პაუზა. ესე წვერს მოაქვს, ეხლა ეს ამ ჯოხის წვერი მოდერეითი აწყობა როგორც გითხარით და ძალიან ეს სუბუქად მოაქვს ესე როცა შვი. 1 2 წამოღება. ამასობაში
კოჭის ბრუნი ორი გამოდის, რა თქმა უნდა დიდი დაშორება, მაგრამ ზღვაზე პრობლემა არ არის. ვიჭერ ეხლა ამ გატარებით. ერთ რამოდენიმეს დავიჭერ, მე უკვე სხვა გატარებაზე გადავალ. ანუ როგორ გავატარო, ხშირად არის ესეთი კითხვა დამწყებებზე, მაგრამ რა თქმა უნდა ახლა მე საუბარი. ნუ გაატარეთ ის რაც სტანდარტული გატარებაა, მაგრამ აუცილებლად თქვენ თვითონაც რაღაც ესე ფანტაზიებით შეგიძლიათ მოიფიქროთ სხვადასხვა სახის გატარება. ესე არ უნდა, ესე არ არის სწორი და ესეთ რაღაცებს ნუ მიაქცევთ ყურადღებას, ვინმე თუ გეტყვით რომ ეს არასწორი ესე ქედით. თქვენ თვითონ გაატარეთ. მე ბევრჯერ ისე ვატარებ, შეიძლება ზოგს ეცინება და თევზს ამაგრად ვიჭერ მაგატარებას. თევზი ახასიათზეა, ეგ რაღაც სტანდარტული გატარება მაგას ვერ გადაწყვეტებს. ამიტომ სპინინგი იძლევა ამის საშუალებას ექსპერიმენტების, რაც ყველაზე ძალიან მაგარი ეგა სპინინგში. ხო, თემოახი. აი. ძალიან მაგარი ზომა. და ძალიან მაგრად ვიჭერთ. ბოლოს გაჩვენებთ ნადავლს. ეს მეორე. ეს ორი დაიჭირა მსლეგონი. ეს ამდენი იყო მეოთხე თუ მესამე? Tormet. Yes. Oh, I'm going. Hicho, nahe. Agadi zomi stavrida. Oh. Elamita maksimalურად. Ai.
Pichu. Pichu is rari. А? Ты чё вообще ვერ взял? საერთოდ ის ვერაფერს არ ვშევი ვაფშე. აუ რაღაცა დაჯდა. საერთოდ ძრა არ აქვს. თემო ვერაფერს არ ვშევი. აცალე ბოლომდე გარმილია უეჭველი. რა ბიჭო ესეთი? ვარა უნდა იყოს ამ მაგაზე დიდი. აუ რაღაცა ძალიან დიდი დაჯდა. მონაცემები გარმილია. ბიჭო იქეთ მიდის. ძალიან ბევრი წნული წაიღო უკვე. არა აზრი არა ვერ მომყავს ვაფშე. მაინც და მაინც ამ ჯოხზე დამიჯდა. წნული დავთავრდა. აუ ვერ მომყავს საერთოდ. აუ ქვეყანა წაიღო უკვე წნული. ჩემი დიეზი 0.3 მაქვს წნული. ჯოხი 0.2-დან 1.5-მდე. რაღაც დამიჯდა სტავრიდაზე თევზով ეხლა და რაღაცა მაგარი ზომა უნდა იყოს. ფიჩო ბიჭო ცოტა საკმაოდ მოვიყვანე. მოვიყვანე საკმაოდ. რაი ჩამიდე. ჰა? რაი ჩამიდე გაუშვი. გაკეთია. არ ვიცი. ისა ბიჭო კატაო თუ რაღაც. ჰა. ეს ამაზე ვიწვალე ამდენი. აუ. აუ გული იქნებს. აქეთ იმას ვიყავ. ой, კალია კუძი. არა, ცუდი კატა. ზაღლებმა არ დამღალა, ეხლა კატა მაკლდა კიდე აი. რა ცუდი. ამ ფისოს შაშო ნაპირზე მოდის. სანამ არ შემესობა ეს. არის. აი სტავრიდებია, აი ნამდვილად წელს ძალიან მაგარი სტავრიდები მოდის. This. Oh, God, it's this.
ბიჭო, რა ზომები მოდის? არის. ოჰო, აიზომა იქნება ეგ. არას. გარას. აი. შაიბასა გარას. რა ტიპი ჯოხია. აი ძალიან მაგრად ვიჭერთ უკვე არც ვიცი ამბიზი თევზი ყოჩერილი და თქონდა ბოლოს გაჩვენებ ძალიან მაგრად აი თან მაგარი ზომები მოდის უ ჯოხისგან სიამოვნებას ვიღებ აი შოკირებული ვარ უკვე ეს პატარა საქვია სტავრიდა ისეთი კაი ამოსაყვანია სხვათა შორის სტავრიდები ძალიან მაგარი ზომები მოდის და ჯოხზე იგზნობა სასწაულად. მოკლედ ამითი დავასრულებ ახლა მომდელ დღეს და ვნახოთ ჩვენი შედეგი. ესე იგი აი ეს აი რა ჩვენი შედეგი. დავავსეთ გადმოცემა ჩვენი შედეგი დღეს. ძალიან მაგრად ავიჭერეთ, ძალიან მაგარი ზომები. აი ასეთი ზომების. აბა, წარმატებები გისურვებთ ყველას. წარმატებულ თევზს. დროებით.